ეს უსაფრთხოების ჩვენს რეგიონში. დავიწყოთ იმით, რომ თქვენებად გახსოვთ პირველი დრონების გამოყენება იყო სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტში, ბაირახტარები და ეხლა ეს ვიზიტი მათ შორის ის სამხედრო შეთანხმება, რაც გაფორმდა და სამხედრო ინდუსტრიული კომპლექსის მშენებლობის საკითხი არის გაგრძელება იმ ძალიან აქტიური და სწორი სამხედრო პოლიტიკური ნაბიჯის, რაც ზელენსკიმ გადადგა სპარსეთის ყურის ქვეყნებთან დაკავშირებით, როდესაც ირანული დრონებით ხდებოდა შეტევა ქვეყნების წინააღმდეგ, მას შემდეგ რაც შეერთებულ შტატებმა და ისრაელმა დაიწყო სამხედრო ოპერაცია ირანის წინააღმდეგ. ამიტომ ამ კუთხით ის რომ გაგრძელება სამხედრო დრონების ინდუსტრიის შექმნის კუთხით აქტიური მონაწილეობით უკრაინის ყურის ქვეყნებთან და შემდგომ აზერბაიჯანთან ეს უდაოა, მით უფრო მაშინ როდესაც დღეს უკრაინა მიუხედავად იმისა, რომ ომშია რუსეთთან და გვარიანად იბრძვის და გუშინდელი დღეც მისი დასტურია, უკვე არის უსაფრთხოების მიმწოდებელი ქვეყანა, არა მხოლოდ მიმღები, რაც აქამდე ამ 4 წლის მანძილზე გვახსოვდა. ამიტომ ის 6 შეთანხმება, რომელიც გაფორმდა იქნებოდა სამხედრო სფეროში, ეკონომიკურ სფეროში, მათ შორის ენერგეტიკული შეთანხმებები და მათ შორის ის რომ როდესაც ომი დასრულდება უკრაინის რეაბილიტაციაში და აღდგენაში ჩაერთვება აზერბაიჯანული კომპანიები, რაც აზერბაიჯანული ბიზნესისთვისაც ძალიან სარგებლიანი საქმეა. ეს სრულიად ახალ რეალობასაც შეს მით უფრო იმ ფონზე, როდესაც რუსეთმა სამართლებრივად აღიარა აზერბაიჯანული თვითმფრინავის ჩამოგდების ფაქტი, არა მხოლოდ ბოდიში მოიხადა და კომპენსაციის გადახდაც აიღო პასუხისმგებლობა, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ მისი მოწინააღმდეგე ქვეყანა ჩადის აზერბაიჯანში აი ამ ბოდიშის შემდგომ და მეტის ალიევმა გაიმეორა თურქეთის შეთავაზება მოლაპარაკებების სივრცის მიცემისთვის ზელენსკისა და პუტინის შორის აზერბაიჯანის წონის გაზა მე ბუნებრივია დარწმუნებული რომ როდესაც მოლაპარაკებები იქნება და არა იმ პირობებით რაც რუსეთს სურს არამედ იმ პირობებით რომელიც უკვე უკრაინის ინტერესში იქნება მოლაპარაკებების უფრო მეტი სივრცე იქნება თურქეთში ვიდრე აზერბაიჯანში მაგრამ თავად ეს განაცხადი აი ამ ძალიან დიდი დაპირისპირების ფონზე რუსეთსა და აზერბაიჯანს შორის, ხო? არის ძალიან დიდი პოლიტიკური ფასის მაჩვენებელი, ისევე როგორც გარკვეულწილად ცილის გაწმენდასაც ვლადიმერ პუტინისთვის. ამიტომ მე არ ვიცი ბიზნია ივანიშვილი უყურებს თუ არა ამოვლენებს რამდენად ადეკვატურად აღიქვამს ამოვლენებს, მაგრამ გარდა იმისა, რომ აზერბაიჯანი აბსოლუტურად ცალსახად ლიდერია რეგიონში, მათ შორის ის ძალიან სწორ თამაშს თამაშობს და ამ სწორ თამაშში მთავარი რაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი არის ის რომ რუსეთის გავლენების გათავისუფლება რეგიონისთვის აზერბაიჯანის ლიდერობით მოხდეს მიუხედავად იმისა რომ ივანიშვილი არის ერთ-ერთი დასაყრდენი ძალა რუსეთის დღეს სამხრეთ კავკასიაში და წრე იკვრება ასე რომ ვთქვათ მით უფრო არ უნდა დავიწყოთ ის რომ აზერბაიჯანი არის უკვე შეერთებულ შტატების სტრატეგიული პარტნიორი და მისი ვიზიტიც აქ ბიზნია ივანიშვილთან პირველად ხდებოდა ხო როდესაც ქვეყნის პირველი პირი ჩამოდის და ხდება ბიზნია ივანიშვილს და უკან დაყვება ასე რომ ვთქვათ გიდივით დე ფაქტო ამახაზი გაუსვა ვიზიტის ის მოდიოდა ბიზნია ივანიშვილს ნიშნულობას ივანიშვილისთვის და აბახიძის ცალკე როლს მათ შორის ჩვენ არ ვიცით მათ რაზე ილაპარაკეს თუმცა ის საჯარო ბრიფინგი რაც ჩვენ ვნახეთ და ხაზგასმა იმაზე რომ ის ენერგეტიკული რესურსები რომელიც მოედინება კასპიის ზღვიდან აზერბაიჯანიდან ევროპისკენ არის საქართველოს გავლით და ეს პროექტები ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას რომ თქმა უნდა არც აზერბაიჯანს და არც სომხეთს სადაც სამიტი იმართება აგერ სულ რაღაც რამოდენიმე დღეში ევროკავშირის არანაირი ინტერესი არ აქვს ივანიშვილის ხუშტურს გადააყორონ მათი ინტერესი რომ იყოს შვიდობა და რუსული გავლენის წინააღმდეგცურვას ემქანება საქართველოს მხრიდან რუსეთის პარტნიორობა ხო როცა გარშემო გეოპოლიტიკური ვითარება ბუნებრივია პარტნიორობას ესე ვერ დავარქმევდი უფრო იმ არასწორ რომელიც ივანიშვილმა გააკეთა რუსეთის გამარჯვებაზე და ის რომ რუსეთი ვერ იმარჯვებს ამ ომში 4 წლის თავზე და ის რომ სამხედრო შეტევები ისევე როგორც ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურაზე თავდასხმები უკრაინის არის მომძლავრებული და ძალიან მძიმე მდგომარეობაში აყენებს ეს ყველაფერი რუსეთს ისევე როგორც თავად რუსეთის მოქალაქეების ტირილიც ამ ინტერნეტ შეზღუდვებთან დაკავშირებით და ეკონომიკის სტრუქტურული პრობლემებიც წამოეწევს ვარდნაც აქედან გამომდინარე და ეკონომიკის პროგნოზები რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდება რუსული ეკონომიკა ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ აჩვენებს რომ არა ადეკვატური გათვლები ქონდა ივანიშვილს და არა ადეკვატურთან ერთად არა სახელმწიფო
ტიპოებრივი საქართველოს სასარგებლო. ამიტომ პროცესები ნამდვილად საიმედოა ქვეყნის გარედან, ასე რომ ვთქვათ, თუმცა ამას იგივეს ვერ ვიტყოდი შიდა პროცესებთან დაკავშირებით, მაგრამ ნამდვილად მნიშვნელოვანი გარღვევაა. ერთის მხრივ უკრაინისთვის ეს ყველაფერი და მეორეს მხრივ აზერბაიჯანის როლის გაზრდა რეგიონში.